მოგესალმებით, მე ვარ დემეტრე ნარცია, ჩვენ ვიმყოფებით მეორე კლასში და ჩვენი განხილვის თემაა ნივთიერებები ჩვენს ირგვლივ. ყველაფერი, რასაც აქვს მასა, ფორმა და მოცულობა, ნივთიერებას წარმოადგენს. ჩვენს ირგვლივ ძალიან ბევრი ნივთიერება არსებობს. თუმცა მე მგონი ლოგიკური იქნება დავიწყოთ იმ ნივთიერებით, რომლებიც ყველაზე აქტიურად არიან ჩვენს ირგვლივ გავრცელებულნი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა განვიხილოთ წყალი. წყალი ნივთიერებაა, რომელიც ცოცხალი ორგანიზმისთვის ყველაზე მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ასევე ნივთიერებაა ჰაერი, რომელიც მრავალი კომპონენტისგან შედგება და როდესაც განვიხილავთ ქიმიას და როდესაც გავივლით უფრო ღრმა კურს, ჩვენ უფრო კარგად შევისწავლით, თუ რა შემადგენელი ნაწილებისგან შედგება თვითონ ჰაერი. ასევე ძალიან ბევრი და ძალიან ფართო სპექტრის ნივთიერებებისგან შედგება მიწა, რომელიც ჩვენი საზრდოობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ვინაიდან ნიადაგიდან ჩვენ ვიღებთ ძალიან ბევრ ჩვენთვის საჭირო ნივთიერებას, პირველ რიგში საკვებს. ასევე აღსანიშნავია ეს ნივთიერებები, როგორ არიან ჩვენს ირგვლივ გამოხატული. მოდი ისევ პირველ რიგში დავიწყოთ წყლის მაგალითზე. მინდა ასევე გითხრათ, რომ ეს პარამეტრები, რასაც ახლა ჩვენ შევეხებით, პირველ რიგში არის მათი ფიზიკური პარამეტრები. თქვენ ბუნებისმეტყველებიდან გავლილი გაქვთ წყლის წრებრუნვა, სადაც ჩვენ ხვდებით, რომ წყალი ოკეანეებიდან, მდინარეებიდან, ზღვებიდან ტემპერატურის, კერძოდ მზის გავლენით ორთქლდება და გადადის ატმოსფეროში. ატმოსფეროში დაბალი ტემპერატურის გამო ისინი ერთმანეთთან ძალიან ახლოს, ეს ნივთიერება პატარა ნაწილაკები, რომლებიც ფანტებიან ატმოსფეროში, ისინი ერთდებიან და მოდიან დედამიწაზე ან წვიმის, ან თოვლის, ან ყინულის სახით. ეს ჩვენ რასაც ახლა ვსაუბრობთ, არის მყარი, თხევადი და აირადი მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, მე მინდა გითხრათ და დაიმახსოვროთ ერთი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საკითხი. ეს არის ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობა. უმეტესწილად დედამიწაზე ხვდებით სამ აგრეგატულ მდგომარეობას, როგორც აღვნიშნეთ: მყარს, თხევალს და აირადს. მოდით განვიხილოთ თითოეული მათგანი. ჩვენ ვიცით, რომ დედამიწის ძალიან დიდი ნაწილი, კერძოდ ანტარქტიდა, დაფარულია ყინულის ფენით. მდინარეები და ზღვები, რა თქმა უნდა, თხევად მდგომარეობაში იმყოფებიან. ხოლო დანარჩენი უმეტესწილად ჩვენ აირად მდგომარეობაში წყალს ჰაერში ხვდებით, რომელიც ორთქლდება და შემდგომში უკვე ატმოსფეროს გარს წარმოადგენს. მოდით გადავიდეთ შემდეგ ნივთიერებების ნაკრებზე, რომლებიც არის ჰაერში, აბსოლუტურად ყველა მათგანი აირად მდგომარეობაშია. ახლა კი ვისაუბროთ იმაზე, თუ რის საფუძველზე იცვლება ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობა. როგორც შევამჩნიეთ და აღვნიშნეთ, ოკეანეებიდან სითბოს გავლენით წყალი ორთქლდება. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ ისიც, რომ ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობა იცვლება ტემპერატურის გავლენით. პირველ ეტაპზე განვიხილოთ აირად მდგომარეობაში გადასვლოთ, როგორ გადადის აირად მდგომარეობაში წყალი. თხევად მდგომარეობაში მყოფი ნაწილაკები, უმცირესი ნაწილაკები, რომელსაც შეუიარაღებელი თვალის გარეშე ჩვენ მას ვერ დავინახავთ, ისინი ძალიან აქტიურად მოძრაობენ თხევად მდგომარეობაში. თუმცა ტემპერატურის გავლენით ისინი უფრო აქტიურ ხევას და მოძრაობას იწყებენ და გადადიან, წყდებიან თხევად არეს. ამ მომენტში, როდესაც აირად მდგომარეობაში გადადის წყლის ნაწილაკები, ისინი ბევრად უფრო ქაოსურ და ბევრად უფრო ჩქარ მოძრაობას იწყებენ. რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ შემთხვევაში წყლის ნაწილაკები აირად მდგომარეობაში ბევრად უფრო დიდ მანძილს გადიან და მათი ერთმანეთთან ახლოს ყოფნა უფრო შემცირებულია. თხევად მდგომარეობაში კი ეს შედარებით უფრო კარგად არის გამოხატული და ამ შემთხვევაში მოლეკულები, ის მოლეკულები, რომლებიც წყალს შეადგენენ, ბევრად უფრო ახლოს არიან ერთმანეთთან და ასევე მიზიდულობის ძალებითაც მოქმედებენ. მყარ მდგომარეობაში კი სიტუაცია შედარებით განსხვავებულია. მყარ მდგომარეობაში ნივთიერების შემადგენელი ნაწილაკები მხოლოდ ძალიან მცირე რხევით მოძრაობას ახდენენ. ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ ის ფაქტი, რომ მყარ მდგომარეობაში ჩვენ ნივთიერებები რაღაც მოცემულ ფორმაში გვაქვს. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ თხევად მდგომარეობაში ჩვენ შეგვიძლია ნივთიერებას ნებისმიერ მომენტში ჩვენს მიერ სასურველი ფორმა მივცეთ. მაგალითად, ჩავასხათ მადუღარაში, ჭიქაში. ამ შემთხვევაში ჩვენ ხვდებით, რომ იგი ფორმას იცვლის. აირად მდგომარეობაში კი იმდენად მცირე ზომის ნაწილაკებზეა საუბარი და იმდენად სწრაფად მოძრავ ნაწილაკებზე, რომ ჩვენ ვთვლით, რომ რა მოცულობის ჭურჭელიც გვაქვს, იმ მოცულობაში სრულად არიან ისინი გადანაწილებული. ჩვენ გავიარეთ წყლის შემთხვევაში სამივე აგრეგატული მდგომარეობა. თუმცა ალბათ ძალიან საინტერესოა ის ფაქტი, რომ ნივთიერებები არსებობს, რომლებიც ერთი არიდან, კერძოდ მყარიდან, პირდაპირ გადადიან აირად მდგომარეობაში.
ყინულის მაგალითზე რომ ვიმშელოთ, ჩვენ ვიცნობთ ყინულის გათბობის შემდეგ, იგი ჯერ ხდება, გადადის თხევად მდგომარეობაში, ხოლო თხევადიდან გადადის აირაჩი. მაგრამ არსებობს ნივთიერებები, კერძოდ იოდი, რომელიც განიცდის ერთ-ერთ პროცესს, რომელსაც საბოლოოდ გეტყვით რა ეწოდება. Იოდი თქვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობია, თუმცა ჩვენ ცოტა არასწორად ვიყენებთ მის ტერმინს. Იოდის პირთხსნარი ბევრად უფრო სწორია. იოდი ჰალოგენების წარმომადგენელია, რომელსაც ქიმიის გაღრმავებულ კურსში ისწავლით. Იოდი მყარი კრისტალური ნივთიერებაა, რომლის სპირტში გახსნის შემდეგ იგი ძალიან კარგი ანტისეპტიკური საშუალებაა და ამას ძალიან ხშირად იყენებენ მედიცინაში. მოდით ვნახოთ თვითონ იოდი როგორ მდგომარეობაშია და ამის შემდეგ დავიწყოთ ექსპერიმენტი. ასევე მინდა აღნიშნო ისიც, რომ როდესაც ექსპერიმენტს ვატარებთ, აუცილებელია ჩვენ დავიცვათ უსაფრთხოების წესები, კერძოდ გავიკეთოთ ხელთათმანების სათვალე, ვინაიდან ქიმიური დამწვრობა ბევრად უფრო რთული დამწვრობაა, ვიდრე ჩვეულებრივი თერმული დამწვრობა. ქიმიური დამწვრობის დროს პროცესი არ ჩერდება და მიმდინარეობს აქტიურად. მოდით გადავიდეთ ახლა უკვე ექსპერიმენტზე და ვნახოთ პირველ რიგში იოდის ფიზიკური სახე და შემდეგ დავიწყოთ ექსპერიმენტის ცვლილება. ჩვენ შემთხვევაში ეს დანადგარი არის სპირტქურა, რომელშიც მოთავსებულია სპირტი და ჩვენ ვიცით ყოფაცხოვრებიდან, რომ სპირტი ძალიან კარგად იწვის. თეთრი ჭურჭელი არის ფაიფურის ჯამი, რომელიც არის თერმომდგრადი და თქვენ ნახავთ ექსპერიმენტის ცვლილების დროს, ჩვენ მასში მოვათავსებთ იოდის კრისტალებს. ეს არის ძაბრი, რომლის ერთი ბოლო დაცული არის იმისათვის, რომ აირად მდგომარეობაში გადასული იოდი არ გაიპაროს, ანუ არ გამოვიდეს ზედა მილიდან და ჩვენთვის ბევრად უფრო ეფექტური იქნება, თუ ამ მილს ესეთ მდგომარეობაში შევინარჩუნებთ. ახლა კი ვნახავთ თვითონ იოდი როგორ მდგომარეობაშია. თქვენ ალბათ ყველა ხედავთ, იოდი არის ბზინვარე კრისტალური ნივთიერება. იგი ძალიან წააგავს, ხოთაშორის მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთია იმ ჰალოგენთაგან, რომელიც მეტალებს ძალიან წააგავს თავისი ბზინვარებით და ფორმით. ამას თქვენ რა თქმა უნდა უკეთ შეისწავლით მომდევნო კლასებში. და დავიწყოთ ექსპერიმენტი. აუცილებელია ხელთათმანის მოხსნა, ვინაიდან როდესაც ჩვენ გვაქვს სპირტქურის ალთან ურთიერთობა, შეიძლება სპირტქურის ალიდან გამომდინარე ჩვენს ხელზე მოხდეს თვითონ აი ამ პოლიმერული მასალის, კერძოდ ხელთათმანის შელღვა და ბევრად უფრო რთული დამწვრობა მივიღოთ. პროცესი ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. კრისტალური, ანუ მყარ მდგომარეობაში არსებული იოდი ჩვენ მოვათავსეთ ფაიფურის ჯამში და ვნახოთ რა მოხდება. თქვენ ასევე გაიხსენეთ ის პროცესი, რა ხდება, როდესაც ჩვენ ყინულს ვალვობთ. სრულად საკმარისია ექსპერიმენტი იმისათვის, რომ თქვენ ძალიან კარგად დაინახოთ. ჩვენ შემთხვევაში იოდმა განიცადა სუბლიმაცია. სუბლიმაცია არის პროცესი, როდესაც ნივთიერება მყარი მდგომარეობიდან თხევადი მდგომარეობის გავლის გარეშე გადადის აირად მდგომარეობაში. აი ამ ფიზიკურ პროცესს, რომელსაც სუბლიმაცია ეწოდება, ძალიან მცირე რაოდენობა ნივთიერებები განიცდია. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ უბრალოდ ვიზუალურად გვაინტერესებდა, როგორ მიმდინარეობდა სუბლიმაციის პროცესი. თუმცა ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვნად მიმდინარეობს ქიმიურ ლაბორატორიებში, ვინაიდან სუბლიმირებადი ნივთიერებების გასუფთავების იდეალური მეთოდია და ამ შემთხვევაში ჩვენ აირადის სახით მივიღეთ სუფთა იოდი, რომელიც გაცივების შემდეგ ისევ დაკრისტალდება და გადავა მყარ მდგომარეობაში. ახლა გადავიდეთ სხვა მნიშვნელოვან პარამეტრებზე. ამ პროცესის გარდა, კერძოდ სუბლიმაციის გარდა, არსებობს ძალიან ბევრი სხვა პროცესი, რომელიც ასევე ფიზიკურ პროცესებს მიეკუთვნება. არსებობს სიმკვრივე, ფიზიკური პარამეტრი, სითბოგამტარობა, თბოგამტარობა. ეს ყველაფერი ფიზიკურია და ნივთიერების სტრუქტურაზე, მის შემადგენლობაზეა დამოკიდებული. მოდით ჩვენ ახლა გავიაროთ ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თქვენ ფიზიკაში გაქვთ შესწავლილი. ამ შემთხვევაში მე ხელთათმანი არ ჭირდება, ვინაიდან ჩვენ წყლის მაგალითზე დავადგენთ წყლის სიმკვრივეს. ჩვენს მიერ გამოყენებული დანადგარი გავწიოთ გვერდით და გადავიდეთ თვითონ პროცესზე. სასწორი საშუალებით ჩვენ გავიგებთ წყლის წონას. თქვენ ძალიან კარგად იცით ფორმულა m უდრის rho_v-ს, ეს თქვენ ფიზიკაში უკვე ნასწავლი გაქვთ, რომელსაც თქვენ სურათზეც ხედავთ და ჩვენ ამ ფორმულის საშუალებით ვეცდებით წყლის სიმკვრივე დავადგინოთ. ეს არის ჭიქა, რომელიც მოვათავსეთ სასწორზე, გავანულოთ მისი წონა და ახლა მასში მოვათავსებთ წყალს, რომელიც ჩვენ გვაქვს სარწყავში მოთავსებული. გადავიტანოთ იგი.
ძალიან მთხილად დაახლოებით 20 გრამი წყალი ავიღოთ. Თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ზუსტად 20 გრამი ავიღეთ, რომელიც არის წყლის მასა. ახლა გადავიდეთ სიმკვრივის დადგენაზე. ამისათვის ძალიან აქტიურად გამოყენებადი პროცესია მისი მოცულობის გაზომვა. ჩვენ ვიცით ფორმულიდან, რომ V არის მოცულობა და ჩვენ მას ახლა გავზომავთ. როდესაც ჩვენ გვჭირდება მზომ ცილინდრში თხევადი ნივთიერების აზომვა, აუცილებელია იგი გვეჭიროს ჩვენთვის ჰორიზონტალურად და მას ვაკვირდებოდეთ ძალიან კარგად, ვინაიდან ზუსტად შეგვეძროს განსაზღვროთ მისი მოცულობა. გადაგვაქვს წყალი ჭიქიდან მზომ ცილინდრში. და ვხედავთ, რომ მისი მოცულობა 20 მილილიტრია. აქედან ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ. ფორმულიდან გამოვიდეთ, ძალიან მარტივად გადავიანგარიშოთ, ჩვენ ქონდა 20 გრამი წყალი აღებული, ხოლო შემდეგ ეტაპზე ჩვენ ეს 20 გრამი წყალი გადავიტანეთ მზომში, სადაც ვზომოთ მის მოცულობას. ჩვენ ვიცით მასა, ჩვენ ვიცით მოცულობა და ძალიან მარტივად შეგვიძლია გავიგოთ სიმკვრივე. კერძოდ 20, რომელიც იყო მასა და 20, რომელიც იყო გრამი სანტიმეტრ კუბი. ერთმანეთთან შეფარდებით მივიღებთ 1. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ, რომ წყლის სიმკვრივე 1 ტოლია. ჩვენი ექსპერიმენტი დასასრულს მიუახლოვდა. ამ ექსპერიმენტის მაგალითზე მე მინდა თქვენ გითხრათ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. დღეს ერთ-ერთი ფორმულა, რომელიც ჩვენ ქონდა უკვე შესწავლილი მეშვიდე კლასში ფიზიკის კურსში, ჩვენ მისი საშუალებით პრაქტიკულად შევძელით გამოგვიანგარიშებინა წყლის ფიზიკური პარამეტრი, კერძოდ სიმკვრივე. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, ნებისმიერი ფორმულა, რომელსაც შეხვდებით, არ დაიზეპიროთ და გესმოდეთ მისი არსი. ვინაიდან ფორმულა, რომლის არსი არ გვესმის და უბრალოდ ზეპირად ჩვენს ყურში და თავში არის, ის ვერასოდეს ვერ პოვებს გამოყენებას. დღეისათვის სულ ეს იყო. დღეს ჩვენ განვიხილოთ ნივთიერებები ჩვენს ირგვლივ. ბადლობა და მომავალ შეხვედრამდე.